გამიბედეთ ეგა. შენ ხო გავიგე, მაგრამ აი მხელა ქალი რა მაგაც უნდრუკა. მიხო და მარო. აი ვი. შესაბრალო შენა. წამოდი, შემოდი. როგორ ხარ მიხო ძიაო? აი, შუგა ჩვენა. გოგია კარგი კაცი იყო, აი ძალიან კარგი კაცი იყო რა. ისი თქმა გინდა? ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას. მთელი ღამე ბაღზე ვფიქრობდი, აღარ ჩამილია უძლო ვარ. მარო, რა განო თქვენი ეგეთებია? ბიჭო. ორსულად ხო არ არის? ვინ მამცა მე მაგის ბედი კოლაო. ვინო? თქვენი დედაკი თქვენი. მიხო და მარო ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას, საღამოს 10 საათზე.